დღეს დილიდან ხმაური იყო სამშენებლო კომპანია ოლიმპიური ვარსკვლავის ოფისში 30-მდე მოქალაქე კომპანიის ოფისში შეიჭრა. მათ კომპანიის ხელმძღვანელობასთან შარტავას ქუჩაზე ოლიმპიური ვარსკვლავის დაუსრულებელი მშენებლობის გამო პრეტენზიები ჰქონდათ. კომპანიაში ამბობენ, რომ ეს ყველაფერი კომპანიის ერთ-ერთი დამფუძნებლის ზურაბ ზვიადაურის ქართულ ოცნებაში გაწევრიანებას უკავშირდება. უმრავლესობა, რომელიც იქ ესრებოდა, ჩემთვის უცნობია, რადგანაც იქ იყო პოლიტიკური ელფერი შეზინა ამ შეკრებამ. იქ გამოცხადდნენ ტელევიზიები, ნაციონალური მოძრაობის ტელევიზიები გამოცხადდნენ და ყველაფერი ეს წაიყვანეს პოლიტიკურ ჭრილში. სპეციალურად დაუტოვეს კომპანია, გადავაფრონე წილი იმის გულისათვის, რომ ამ კომპანიას არ შექმნა პრობლემა, მაგრამ როგორც ხედავთ, ხორციელდება ჩემს მეგობრებზე ზეწოლება.